მოგესალმებით ყველას, ეს ჩედია ხუთის მორიგი ეპიზოდი, სადაც დღევანდელ ეპიზოდში მე უნდა ვიყო. მეფე, ესე რომ ვთქვათ, ამ ქალაქის, რადგან ყველაზე მეტი ფული მაქვს, გაჩვენებთ. ნახეთ, 2,157,463,657 დოლარი მაქვს. უამრავი სახლი შევიძინე არის სპეციალურად დღევანდელი ეპიზოდისთვის. ნუ აქ კიდე ჩემი სახლი გადავაკეთე, გადმოვაკეთე, ნუ სტუმრებიც არიან, მაგრამ რატო არის ესე უცნაურად აქ ყველაფერი აღრელი და დაღრელი, არ ვიცი. ბიჭო, რამდენი მენიუები შეუკვეთავთ, ამათ ნახეთ. ნუ რა გვენაღლება, 2 მილიარდი გვაქვს, ამიტომ დანარჩენ რაღაცებსაც გაჩვენებთ. შემდეგ დაკეთვალი ჩემს სახლებს, აი ირგვლივ რაები მაქვს ნაყიდი. ზემოთაც წავიდეთ, ეხლა ეს ჩემი ახალთახალი ახლობით 5 მილიონიანი თვითმფრინავი უნდა გაჩვენოთ, ნახეთ. ესეთი არის, მოკლედ დაცვაც მღავს, მთელი ამბები რა, მაგრამ აი დღევანდელ ეპიზოდში რაც უნდა გავაკეთო, ეგ არის პირველი, რომ დასცმელი უნდა გამოვიცვალო, იმიტომ რომ რაღაცა ისე ძალიან ძვირიანები უნდა ვიყიდო რა. ხო და მაღაზიაში წავიდეთ და დავხარჯოთ, მოკლედ შევეცადოთ აი ეს 2 მილიარდი დღევანდელ ეპიზოდში. ნუ აქ კიდე გოგონები, რა ვიცი, აქ სპეციალური მზარეული მყავს, რომელიც ამზადებს აი ეს რაღაცებს, ნახეთ. მთელი ამბები, ბიჭო, ის შიშველი ყოფილა საერთოდ. ოკეი, აქ რა ხდება? ხო, ნუ აქ ოქროებით არის კიდე სავსე, ნახეთ. ესეთი ამბავი არის და ხო, აქედან ვითხოვთ მეგობრებობა, რომ დაალაიკოთ ეს ეპიზოდი და გამოიწეროთ ჩემი არხი, თუ არ აქვთ გამოწერილი. ჯერ კიდევ აქ აბაზანა არის, იმენა ფულით სავსე, ნახეთ. რა ხდება, იმენა? გარდერობი გადატენილი არის. რამდენი დოლარი არის აქ, წარმოდგინე, არ მაქვსო, ბიჭო, აი ეს ოქროზოდები ნახეთ, ალბათ აი ეს 2 მილიარდი მე რო დამთავრდება, შემილია რომ შემდეგ უკვე აი ეს ფული გადავიტანო ჩემს ანგარიშზე რა. ხო ხდებით? აქ ანგარიშზე სხვა ფული არის, აი ეს კიდე ალბათ არის რა, აი ეს ყველაფერი. და რა ვიცი, ნახეთ იმენა, აი იმდენი ფული როგორ უნდა დავხარჯო, წარმოდგინე, არ მაქვს, მაგრამ აი ვცადოთ და 2 მილიარდი როგორმე გავფლანგოთ ეხა დღევანდელ ეპიზოდში. ნუ დაცვა აქ იქნება მთელი დღის განმავლობაში და ეხლა უბრალოდ შემილია რომ ნებისმიერი მანქანა წავიღონ, რა სპორტული მანქანა არ მყავს, არ მყავს, ძალიან ცუდი. ეხლა მოდი ავდგები, ჯერ მანქანებს ვიყიდი, შემდეგ ტანსაცმელს ვიყიდი და შემდეგ გაჩვენებთ ჩემს სახლებს რა, რომლებიც დავითრიე. ოკეი, გადმოვედით აი იქ დამხარეს და ნახოთ აბა რას გვთავაზობენ. დავა 10 მილიონად ეს ვიყიდოთ. ეგ არის, 10 მილიონი დავხარჯე, ძალიან უცებ. ეხლა კიდე რა ვიყიდო? დავა იბარემ 5 მილიონი ამაში გავუშვათ. ეგ არის, 5 მილიონი ამაში დავხარჯე, ანუ ეს ფული უნდა დაიხარჯოს რა, თავიდან ბოლომდე დღევანდელ ვიდეოში, ამიტომ 1000 სისულელის ხიდვას ვაბირებ რა. აი როგორც იქცევიან ხოლმე რა, ფულიანი ადამიანები, ისე გავაკეთებ. ეს ვერ გაიყიდა. კაი, წავედით, გადავიდით აი აქ. და აქ ნახოთ ეხლა ყველაზე ძვირიანი მანქანა. აი ეს მჭირდება. აუცილებლად უნდა ვიყიდო აი ეს, დავე. არაო. ამ ადგილი აღარა გაქვსო, რომ ეს მანქანა დააღენო. საწავიღონ ეხლა ესემდენი მანქანები, არ ვიცი. მაგრამ კაი, რაღაცას მოვიფიქრებ. ნაჰა, ნუ 1000-ნაირი რაღაც მაინც ვიყიდე. და ნახოთ აბა. 100 თუ 120 მილიონი დავხარჯე უკვე, ნახეთ. ნუ ეს მანქანის უკვე მოიყვანეს. და ხო, ნუ ჩემი გარაჟი ასე თუ ისე გადაივსო. ნუ აქ მეტი ადგილი აღარ არის. და გავედით ეხლა, ნუ ამ მანქანებით არ მინდა რომ წავიდე. რაღაცა ესეთი ჯიპით მინდა ეხლა რომ გავაგრძელო. ჩვენი თავგადასავალი და ხო, ბიჭო, აი ჩემი ძაღლის ჩვენება დამავიწყდა რა. ოქროები ჩობსაც მოუტანე ხო და მაგი ჩვენება დამავიწყდა. აქ არის რა, სპეციალურად ჩოპისთვის ყველაფერი, ნახეთ. ოქროები მოუტანე, აი ესეთი მუსიკალური დისკი მოუტანე ოქროსი. და ესეთი სავსე ოქროთი კიდე ურიკა დაუყენე და რა ვიცი, ძალხ რა თუნდა იდეაში ეს ამდენი ოქროები, მაგრამ რაც არის ეგ არის. ხო და ძალიან მაგარი ცხოველი უნდა ვიყიდო კიდე დღევანდელ ეპიზოდში. ნუ თუ კი შევძლებ, რამდენიმე ცხოველი უნდა ვიყიდო რა, რომლებიც არ მყოლია და ნახოთ რა გამოგვივა. ჯერ წავედით და სცმელი დავითრიოთ ეხლა. აა, სადი რა? არ მინდის ბიჭო. ეს შეიძლება ჩემი დაცვის მანქანები რო არის, მაგის გამო ვერ მივდივარ, ვითომ?
აი ნახოთ ახლა ამის გაყვანა საკიდან თუ შევძლებ მე. წესით უნდა გავიდე. აჰა, აი გარი გავიდით. გავედით ჭიგრემო და წავედით ახლა რაღაცა ისეთი კარგი დასწმელი ვიყიდოთ რა. ბიჭო, აი მე რას მიდის ეს მანქანა. მე მგონია მანქანაში 25 მილიონი გადავიხადეთ თუ რაღაცა ეგეთი და ფას ამართლებს რა. Okay, მივიდეთ ახლა მაღაზიაში და იქიდან გავიძლებთ ჯობია რა, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა ვიყიდო მაღაზიაში, რაც კი შეხვდება. დაირა. აქ მოვიდი მეგობრებო, ახლა მოდი ბარემ თმა შევისოროთ. შემდეგ გადავიდეთ უკვე დასცმელებზე და ეგ იქნება და ეგ რა. ნახტობა. აი როგორი ვარცხინდლობა შემიძლია დავიღენო. ანუ იმენ 1000 ნაირი არის ნახეთ. რამდენია ბიჭო? მოდი ეს დავუყენოთ. დავაი მიდი აბა ქალბატონო. ესეც სასწაული მეგობრებო, მელოთ თავზე ამოვიდა. ესეთი დრედები დავაი. შემდეგ რა გვაქვს კიდე? ნუ წვერი. არა, ესენი არ მომწონს. არა. სენი არ ვარ განუ კაი ჯანდაბას მაქსიმუმ ეს შეიძლება დავტოვოთ და ეგ არის всё. ჰმმ. კიდე ერთ სასწაული მეგობრებო. გაპრიალებულ სახეზე წვერი ამოვიდა. ეგრევე. ეგ არის всё. წავედით. გავიქეცით ახლა აქედან და ერთი რაღაც მაინტერესებს აქ კიდე. სად არის? აქ რაღაცა იყო. მინიშნება რა. ო, აი აქ არის ნახეთ. გაჩვენებთ ახლა რაზე მაქვს საუბარი ჯერ ამას წავშლი აქედან რომ უკეთესად დაინახოთ. ტელეფონი დავითრიოთ. აი ძალიან უცებ საკმაოდ უცნაურ რაღაცას გაჩვენებთ ახლა მე თქვენ. ნახეთ? ეს არის როგორც იცით, ჩედია ხუთის ქალაქი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და ნახეთ. ცუნამი მომხდარა რა ადრე ამ ქალაქში. ცუნამს გადაულია ამ ქალაქისთვის და რაღაც ძალიან ბევრი მინიშნება არის დატოვებული. აი მაგასთან დაკავშირებით ეს რა თქმა უნდა მოდი არა, ჩემს მიერ დამატებული არ არის. თამაში არის ოფიციალურად აი ესეთი მინიშნება და თქვენ თვითონაც შეგიძლიათ რომ ნახოთ ნებისმიერ აი ესეთ სალონში რა. ოკეი, წავედით ამაზე. დღეს არ ვაპირებ ვიდეოს გაკეთებას, ამიტომ ჩვენი მილიარდები არის დასახარჯი. ეგ არის. ისე ამიტომ შეიცვალა მე მგონი, მაგრამ ეგ არაფერი. წავედით ახლა. მივხედოთ დასაცმელებს. მოვედით მეგობრებო. ესეც დასაცმელების მაღაზია და აქ უნდა ვიყიდო ახლა აბსოლუტურად ყველაფერი. აა, ესენი მქონია ნაღები. კაი, ნენელა მოდი ჩავიცვათ მაშინ. შესაბამისად აი დავუშვათ ეს იყოს. ვაკაც ყველაფერი მიღიდია, ბიჭო. დამიხარჯავს იმენამდე იმ ფულები. აქ რა არის? აქ ცოლფინ ნაღიდი მაქვს და ეს კიდე ერთი მინიშნება ჯეტია 4-დან ნიკობელიკის ის არის რა ქვია მოსაცმელი ბიჯაკი რა. საკმაოდ ბევრი მინიშნებები გვაქვს. აქ რა ხდება? ყველაფერი მაქვს ბიჭო, ნაღიდი გავგიჟდები იმენა. აქ ცოლფერი დავიჯერო. ოკი, აქ ცოლფერი მიღიდია. ოკეი, მოკლედ ახლა მე რაღაცებს შევარჩევ აქ, ჩავიცმევ და გავიდეთ უკვე ჩემი პენთაუსი დავთვალიეროთ. აღონდ ჯერ უნდა ვიყიდო რა. 1 მილიარდი მიჯდება, მაგრამ ეგ არაფერი. ჰმმ, გამოვედი მეგობრებო და ბევრი ფულის დახარჯვა რადგანაც ვერ შევძელი. ანუ ყველაფერი ნაკიდი რომ მქონდა, აი ახალი რაღაც მოსწმელები ვიყიდე და 10 მილიონი დავდოვეს საჩუქრად. ხო, აი ნახეთ, მილიონები აქ უკვე აღარ არის, დარჩა 322000 დოლარი ახლა. 1 მილიარდს მივახარჯავ. ძალიან ძალიან მაგარ ბინაში და რა კიდე რა ვიყიდო წარმოგენდა არა მაქვს რა. ანუ მინდა მეფისავით კი ვცხოვრობ, მაგრამ ბოლომდე მე მგონი მაინც ვერ შევძელი ახლა დღევანდელ ვიდეოში ამ ფულის დახარჯვა. რა ვიცი, ნახოთ აბა რა გამოგვია. ისე ტელეფონში უნდა შევიდე. მე სამინდი როგორ გაფუჭდა ახლა ნახეთ რა და ბინები უნდა ვიყიდო. ნუ ესეთი რაღაცა მოვიფიქრე მეგობრებო, მილიარდ ნახევარი გადაუხადე ჰალკს იმაში რომ ჩემი დაცვა გამხდარიყო, ხოლო 500 მილიონი დავხარჯე. აი ამ სახლში და ეხა მაინტერესებს როგორი არის რა. ნუ ეს ჩემს მანქანასთან დადგება თუ შემოვა, არ ვიცი, მაგრამ აი ნახოთ აბა რა ვიყიდე რა, ძალიან მაინტერესებს.
ნუ რამდენიმე სახლი ვიყიდე იდეაში, მაგრამ დავიწყოთება ამ სახლიდან. აქ რა ხდება და როგორი ამბავია, აი ნახეთ როგორი სურათები არის. სურათებით არის გაწყობილი, აი აბსოლუტურად ყველაფერი ნახეთ. ო, ну საკმაოდ ისეთი კომფორტული და კარგი სახლი შევიძინე რა, ნახეთ. Ну თავის ესეთი კუთხე ტელევიზორისთვის და მთელი ამბები რა. აი გავიდეთ, აბა შევამოწმოთ ჩვენი საძინებელი ესენი ვინ დატოვა ბიჭო აქ, რატო დამიტოვეს და ეს ზაბაზანა. ეგ არის რა, ну თალად ისეთი გადამრიე არ არის ეხა ეს, მაგრამ წავიდეთ ეხლა და ვნახოთ ეს მეორე სახლი როგორი არის რა. თქვენ დამწერეთ კომენტარებში რომელი სახლი უფრო მოგეწონებათ. აი გავედით აქიდან და ვნახოთ, აბა ჰალკი ხوار გაქცეულა. აჰა, გამოვედით. ეს ჰალკი სად წავიდა? კედელში გაიჯედა. გამოვიდა ესეც და დაჯდება ეხა და გავედით თანაკიდან. ეგ არის. ბიჭო, რა ხელა არის მე მანქანიდან ამოვარდა. აი რა. მე რამდენი დუნა დავამდრივე ჩემი მანქანა. აი, კუნა ჩაუხვიოთ და რაღაცა აქ უნდა იყოს. კაი, ჯანავას დავლეწოთ ეს მანქანა, რაც უნდა იყოს. ფული გვაქვს და გავაკეთებ თუ რა. ამ ქუჩაზე უნდა იყოს ეხლა რაღაცა დაახლოებით ჩვენი მეორე სახლი. აჰა, მოვედით. მოვედით, მეგობრებო. გადი რა. აი, დავაყენებ. აქ დავტოვოთ არა. სახლი კი არა, სულ სხვა რაღაცა მიყიდია, ბიჭო. ეი. აი, ნახტობა რა ვიყიდე. ნუ ჰალკი შემოვარდა. დაუბირის მტრევით. კლუბი ვიყიდე? ო, არ გადაობ ჩემი. კლუბი მიყიდია. ანუ საიძეძერა რო ორი ფართი იყიდებაო რა, ხო და მეთქი. ორივე სახლი არის თქო. თურმე ნახეთ აქ რა ყოფილა. კლუბი მიყიდია. ძალიან კაი. აქეთან ფულს გავაკეთებთ. დიდი ალბათობით ეს უფრო მეტი ეღირებოდა რა. არა მგონია ეხა ის. 100 მილიონიც ალბათ არ ეღირებოდა, არ ვიცი. არა, ნუ ესეთი კლუბი შევიძინეთ თურმე ნახეთ. შენიერი. ნუ აქ ვერსევდი ვარ დაკეტილია ჯერჯერობით ყველაფერი, მაგრამ აქ შემდეგ მოვიყვან რა თქმა უნდა ადამიანებს და დავაწყებდით მუშაობას. ამიტომ წავედით ეხლა აქიდან, მეტი აქ სანახავ ისეთი აღარაფერი აღარ არის. გავედით. აი კიდე შეგინით ვარ? აი ამით უნდა გავიდე გარეთ როგორ ჩანს. აჰა, всё. ეს ალგი დარჩა, ხო? აუ, იმას გაუწოდა და კლუბში დარჩა. ოკეი. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. აი ამდენი ფული ერთ ვიდეოში არასოდეს არ დამიხარჯავს ნახეთ. 322000 დამჭა. ანუ სახლში რაც არის, შემდეგი კვე ნაიმ თანხებს გამოვიჟენებ რა. თუ მოგიძახოთ ეს ვიდეო და ლაიქეთ, ჩემი არხი გამოიწერეთ და ზარის ღელაგებიც გააქტიურეთ, რომ არ გამოტოვოთ ახალი დადებული ეპიზოდები. ნახვამდის.